დავიღალეთ უსახკაროთ ეგრე ქირა-ქირი, თუ და ესე დავდივარ ქირა-ქირი თხან და დღიურებში შევყევარ უჩას, მეც ესე შევდივარო, მეტი კომფორტი იყოს და რაღაცა. დავიღალეთ, ჩემი მინდა, ჩემი საკუთრება მინდა, რომ ჩემ საკუთრებაში მოვიყვანო მერე ბავშვი. შაბათი იქნება, კვირა იქნება, რომ დედა ჩაეხუტოს. ერთი ოთახი მინდა ღმერთ. რავი რა გაგაუხტა ამ ხალხს, ეს ერთი ოთახი წარმოდგენა არა მაქვს. სტრესი მივიღე უკვე, აი ნერვიულობ. აღარც სიმღერის გული მაქვს და აღარც ცეკვისა და არაფრისა. ერთი ოთახი მინდა. ჩემ შვილს ჩავეხუტო. არ ვიცით კაცო, რავი ორსულად, რავი რა შეამჩნიეთ ორსულობისა, არა მგონია არა. ეგ ისე დავდე სურათი ფოტო კაცო. ეფალმა დაგვიცოთ. იაფი ავიაბილეთები. avia.g.